12 მაისს თბილისის სტიქიური უბედურების ზონა დიქცა. 2 საათიან მოწვევამ დედაქალაქის პრაქტიკულად სრული პარალიზება გამოიწვია. დაიღუპა 5 ადამიანი. Ასე გამოიხურებოდა ვახუშტის ხიდის ტერიტორია ღამის 12 საათისთვის. Stichiul გამოწვეული ზარალი ჯერ ბოლომდე შესწავლილი არ არის, თუმცა საუბარი რამდენიმე მილიონ ლარზეა. Რა გახდა ასეთი მასშტაბის კატაკლიზმის მიზეზი? Შესაძლებელი იყო თუ არა წყალდიდობის შედეგების პრევენცია და რა უნდა გაკეთდეს მომავალში? Მატრისაში კავკასიის გარემოს დაცვითი ქსელის წარმომადგენელი კახა ბახტიძე. Საღამოშობის კახა, მადლობა მოგზაურობისთვის. Ეს კადრები, რომელიც ახლა ნახეთ, ეს რბილად რო ვთქვა, ჩთანბეჭდავია, ხო, ხა არც ერთი არა ვარ პატარა ბავშვი, მაგრამ ესეთი რამ თბილისში, თან ვახუშტის ხიდზე მე არ მახსოვს. Განსაკუთრებული წვიმა მოვიდა ორი დღის წინ თბილისში. Არა, განსაკუთრებული არაფერი არ მომხდა რა, ისეთი რაც საქართველოში თბილისში არ ყოფილა, ნალექების ის რაოდენობა მოვიდა, რამდენიც 2009 წელს მაგალითად მოვიდა უბრალოდ თბილისის სხვა ნაწილში, დაფიქსირდა. Da, acestu scopul problemei tău conda să acum, da, este nălăcii să giveră o denumă, să cartul scoa scoa, națiile și perioadul at modis, da, să cont, xiriari, scoa erplis, a dămi anunțul scoa erplis, da, economicul izară. Sunt să am știut că ești tvilișii, coi coi mai degrabă să dați măsăcule va, să cont ce drătari da măsăcule buli, acte uroba, economicul acte uroba, acte uroba de gamuri ceva, da, mi-to, zară lit, să cont tvalși să cemi, o da, este efectiv să cont tvalși să cemi. Საერთოდ მე ჩემ დაკვირვებას გეტყვით, თუ შეიძლება არა პროფესიონალის ბოლო ხანებში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში თბილისური წვიმა რაღაცნაირად ტროპიკულ წვიმებს დაემსგავს. Რაღაც სხვა მასშტაბი აქვს, თითქოს სხვა ძალა აქვს. Ამბობენ რომ ეს რაღაც გარემოს შეიცვალა რაღაცა დათბობა, ასე გლობალური დათბობა, ასე შემდეგ, მაგრამ ნუ აშკარად ჯუნგლებში უბრუნ ხანდახან თავს. Რა თქმა უნდა, რაღაცა გარკვეული ცვლილებები თვალში საცემი არის, არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში. Ეს კლიმატური ცვლილებები საკმაოდ ნათელია და მთელ მსოფლიო ამასთან დაკავშირებით საუბრობს. Ეს ბუნებრივი კატასტროფებიც გააქტიურებულია, თუმცა თბილისში მომხდარი ეს წყალდიდობა შეიძლება სხვა მხრივ, ასე ვთქვათ, წავიდეთ და სხვანაირად ვიმსჯელოთ ამ პრობლემაზე და ამ შედეგებზე. Ეს წყალი, ასე ვთქვათ, და წყალდიდობის პრობლემა, წყალმოვარდნის პრობლემა თბილისთვის ძალიან დამახასიათებელი იყო 19-20 საუკუნეებში. მტკვრის ნაპირები საკმაოდ აქტიურად იტბორებოდა, იქ ასე ვთქვათ, ისეთ შენობები ძალიან ნაკლებად შენდებოდა, რომლებიც საკმაოდ კვიდრი იყო და უფრო მოტივტივი, ასე ვთქვათ, შენობებზე ხდებოდა რაღაცა სხვადასხვა ტიპის აქტივობები. Შემდეგ მოხდა კალაპო თბილისის მტკვრის მდინარე მტკვრის კალაპოტში მოქცევა. Გაკეთდა ეს სანიაღვრე სისტემა, ეს სანიაღვრე სისტემა დაახლოებით 40-50-იანი წლებში, 60-იან წლებში შეიქმნა და ამ დროის შემდეგ უკვე პრაქტიკულად ამ სანიაღვრე სისტემაში არაფერი აღარ მომხდარა. Არა, პრობლემები აღარ ქონია. Დიახ, ანუ პრობლემები არ ქონია, გარკვეული პრობლემები იყო, როგორ არ იყო, მაგრამ ნახლება, მასშტაბი ესეთი არ ყოფილა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეს გათვლილი იყო იმ დროინდელი მოსახლეობის რაოდენობაზე და გარკვეულწილად ერეოდა ამას. Შემდეგ დაიწყო, ასე ვთქვათ, 90-იანი წლების შემდეგ აქტიური განვითარება 2000 წელშიც ეს უკანონო მშენებლობები საკმაოდ აქტიურად ტყეების ჭრა, არა მარტო თბილისის შემოგარენში, არა მთელ საქართველოში და ამან გარკვეული პროცესები გამოიწვია. Ძალიან ხშირად გვახსოვს ჩვენ უბრალოდ არ გვინდა ხოლმე რომ რაღაცა გავიხსენოთ, რამდენიმე წლის წინანდელი ასე ვთქვათ ფაქტები იყო, რომ ეწყერი მოწყდა მაგალითად ახალ გადასასვლელ გზაზე, იქ ერთი ადამიანი დაიღუპა, ეზი გასამართი სადგური ასე ვთქვათ თლიანად დაფლო ამ მეწყრულმა პროცესმა. 2009 წელს იყო იქ თბილისის შემოსასვლელში მთლიანად დატყორილი იყო, ეხლა გასულ წელს იყო რეგიონებში კიდევ უფრო ძალიან ბევრი ფაქტი ჰქონდა.
თბილისშიც ეს ანიაღური სისტემა პრაქტიკულად მოიშალა. Მეორე საკითხია პასუხისგებლობა. Კიდევ ეს ვინაგებს პასუხს ამ სანიაღური სისტემის მართვაზე. Გვახსოვს ჩვენ რომ მოხდა, ასე ვთქვათ, ვიცით ყველამ და ჩვენთან კარგად უზმეოთ რომ გაიყიდა ეს თბილისის წყალი, კომპანია გაიყიდა და ასე ვთქვათ, წყლის მიწოდების სისტემით გაიყიდა საკანალიზაციო სისტემით, სანიაღური სისტემაც პასუხისგებლობა არავინ არ აიღო. Კიდევ ერთი საკითხი, სანიაღური სისტემას ფული არ მოაქვს თავისთავად, მისი ყიდვა არავის არ ჭირდება ეს. Რა თქმა უნდა, დიახ, ის არის ის პასუხისგებლობა, ის ვალდებულება, რომელიც კომპანიამ, რომელიცაც ამას ყიდის და სახელმწიფომ, რომელიც ამას ასე ვთქვათ ყიდის, უნდა გადასცეს კომპანიას, რომელიც ამას ყიდულობს და მერე შემდეგ მან აიღოს ამის მართვას თავის ხელში, რადგანაც ეს არის ერთი სისტემა და ერთად ფუნქციონირებს. Თუმცა ეს არ მომხდარა, ამას დაემატა ის, რომ არავინ არ ფიქრობდა ასე ვთქვათ ამ სისტემის შენარჩუნებაზე, იმიტომ რომ ეს წყალმოვარდნები ასე ვთქვათ ეს ნალექები, უხვინალექი გარკვეული პერიოდულობით ხასიათდება, სულ ესე არ არის, ამიტომ რაღაცა გადაივლიდა, დაავიწყდებოდა ასე ვთქვათ მთავრობას, ხელისუფლებას, მოსახლეობას და ამაზე არც არავინ არ ფიქრობდა. Და მიდიოდა სხვა ტიპის პროექტები, ეს ასე ვთქვათ, რასაც ჩვენ ხედავთ და ასე ვთქვათ, კარგად ჩანს და ეს პროექტები, ასე ვთქვათ, ის რომ რაღაც პრევენციული ღონისძიებები გაეტარებინა სახელმწიფოს, ამაზე ძალიან ნაკლები ვიტყვი. რეალურად რომ მუშაობდეს სანიაღური სისტემა, რომ მუშაობდეს კოლექტორების სისტემა, ასეთი რამ არ მოხდებოდა თქვენ ამ მოდით კოლექტორებს მარტო და დიახ ესეთი კითხვაა საერთოდ დიახ აი მოდით ესეთ რაღაცაზე ვიფიქროთ ამ კატასტროფების მართვის ციკლზე თვითონ ბუნებრივი კატასტროფების მართვის ციკლზე რომელიც სხვადასხვა რამდენიმე ჯაჭვისგან შედგება ერთი არის მონიტორინგი ნიშნავს რომ მუდმივი მონიტორინგია საჭირო მუდმივი ასე ვთქვათ ყურადღების ქვეშ უნდა იყოს ესეთი ტიპის ობიექტები რომლებიც პასუხისგებელი ასე ვთქვათ უსაფრთხოებაზე მოსახლეობის უსაფრთხოებაზე მეორე არის შემდეგ პროგნოზირება და არიან სპეციალური სამსახურების სამინისტროები რომლებიც ვალდებულები არიან გააკეთონ პროგნოზირება რა ასე ვთქვათ ნალექის რაოდენობის შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს ქალაქში ან თბილისში ან სხვადასხვა რეგიონებში შემდეგ არის უკვე ასე ვთქვათ პრევენცია და პრევენცია არის ის ღონისძიებები რომ ჩვენ თავიდანვე სანამ რაღაცა მოხდება მანამდე გავაკეთოთ რომ ეს თავიდან ავიცილოთ და ბოლო არის რეაგირება და ერთადერთი ასე ვთქვათ რგოლი ამ შემთხვევაში რომელმაც იმუშავა იყო რეაგირება დიახ და იყო სამაშველო ჯგუფები რომლებიც გავიდნენ დანარჩენად წერტილს ამ შემთხვევაში არ უმუშავია, არაფერი არ გაკეთებულა და სამწუხარო იყო ისიც რომ ასე ვთქვათ მე იმ ღამეს მთელი ღამე უყურებდით, მანამდე წვიმარო დაიწყო გასულიც ვიყავი სახლიდან და ხედავდით რა ხდებოდა, სახლში ძალიან გვინოდა რომ გვენახა ასე და მაინტერესებდა პირადად როგორ მოხდებოდა ამ ყველაფრის კომუნიკაცია არც ერთ ტელევიზიას, გულისხმობ სახელმწიფო ტელევიზიას და მაუწყებელს ასე ვთქვათ საზოგადოებრივ მაუწყებელს არ გადმოუცია რა ხდებოდა ქალაქში, რა ხდებოდა ქვეყანაში და როგორ უნდა მოქცეულიყვნენ ადამიანები. ეს არის რაღაცა დასაწყისის დასაწყისი, ეს არის ის ძალიან მნიშვნელოვანი იმ დროს გადიოდა რაღაც ფილმი თუ რაღაც გადაცემა, გასართობი გადაცემა, იმ დროს როცა შეიძლებოდა თითოეულ ადამიანს უნდა ვთქვა რომ Real TV-ზე იყო გადაცემა. დიახ, მართლაც Real TV-ზე. დიახ, მხოლოდ Real TV-ზე იყო, აბსოლუტურად დაგეთანხმებით, თუმცა Real TV-ც ამას ისეთ ფორმაში გადმოსცემდა რომ ადამიანებს პირიქით, ასე ვთქვათ, ადამიანებს შექმნიდა პანიკას და მეც არაფერს და იყო ასე ვთქვათ აქცენტი გაკეთებული რამდენი ადამიანი, რამდენი ბავშვი გარდაიცვალა და დაიხრჭო თუ არ დაიხრჭო. ეხლა ძალიან ისეთი დავალებები გასცა პრეზიდენტმა. დიახ. მუ სანამ დევა გამიშვენე ჩვენ ამას რა უნდა გაკეთდეს, როგორ უნდა გაკეთდეს. მაგრამ არის იყო მე მგონი ესეთი. დიახ, დავალებები უფრო იყო ისევ აი ამ ასე ვთქვათ პოსტ რეაბილიტაციაზე გაცემული და არაფერი არ იყო გაცემული იმაზე, რომ ეს წინასწარ გარკვეულწილად უნდა იყოს გათვლილი, დათვლილი ეს ახალი შენობების მშენებლობა და იქიდან ამ ადამიანების გასახლება ერთი უბნიდან არაფერს არ ნიშნავს და ბარაკებიდან გამოყვანა და ახალი შენობების შესახლება. ეს არის მართვის ციკლი, რომელსაც შემუშავება ჭირდება, კარგად დაგეგმვა ჭირდება და მთელი ქვეყნის მასშტაბით უნდა ხდებოდეს ამის ასე ვთქვათ დათვლა და ამის დანერგვა. როცა ვლაპარაკობთ რაღაც ახალ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ან ქალაქ მშენებლობაზეც, ხო? მანამდე გარემო უნდა შევისწავლოთ, უნდა ვიცოდეთ რა გარემოში ვცხოვრობ. წინასწარ ყველაფერი გარკვეულწილად რაც შეიძლება მაქსიმალურად უნდა იყოს დათვლილი. არსებობს ისეთი ადგილები, სადაც შეიძლება მოსახლეობას გარკვეული საფრთხე ქონდეს, თუმცა მოსახლეობა ამ საფრთხეების შესახებ უნდა იცოდეს და უნდა იცოდეს როგორ უნდა მოიქცეს ამ საფრთხეების დროს და ეს საქართველოში არ ხდება. არის ის მოსახლეობამ რა უნდა გააკეთოს? მოსახლეობა არის პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, ხელცარიელი ყველაფრის წინაშე და თუ ვინმე გადარჩება, ნუ გადარჩება და ახლავეთ ესეთი მდგომარეობა გვაქვს. და თბილისში უბრალოდ ეს თბილისს დაემთხვა რო აქ მოვიდა, დაემთხვა რო ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახა, ძალიან ბევრმა კამერამ ეს ასე ვთქვათ გადაიღო, გავიდა ყველა ასე ვთქვათ ტელევიზიაში, თუმცა საქართველოში ძალიან ჩვეულებრივი შემთხვევაა, რომ ამ ხელა ნალექი მოდის და ძალიან ბევრი ადამიანი. ეს არის შემთხვევა, ჩვენ თბილისში საუბარი უბრალოდ იმიტომ დავიწყეთ, რომ თბილისში არ ყოფილა ბოლო ხანს ასეთი კატაკლიზმები თუ თავისთავად კახეთს ყოველ ზაფხულს ისე ჩარეცხავს და გადარეცხავს ხოლმე რომ ჩვენ აი
am nu dacă văd ce este, zâle niște lovani roi, mulți au lăpare cu tizule, când a sâcle bulădamiani pse, da, aris, am adamiani pse răudinu, da, aclu, am zormuzdat, da, tăsigan, ut xasia, tăsadam, mianamde, Adamiani bizi gada sahle, bade sara sara liro ragat sam sahli daingra. Sam am colla prisukand gana nujakhebi, am colla prisukand gasis romi sen swad sahal kare moshimidian ik adaptatsiya chirdeba da ma ujakhebs ik colla prishetsula chirdeba. Elementaro damisukand gasis rom eseti kataklizmebi serto tliana cheilba shetsvalos reliefi am konkretu regionshi rats shemdgomi kataklizmebis mizezi gaxts. Ratkma unda, ratkma unda da es reliefi shetsvli gvaqi zemoaqerashi problemebi dghesats iqo saobari amaze sakmot es tvat zapria da is Jerobitsu, Setko Taraner, concretul în Abidjebi, seriozul în Abidjebi, am imartul lui Tarit, am zalem niște lovani sa cheti chiar isisro, ararist sa satana dopina, tapina seba, Setko Taram, probleme bis, muguare bis, ararist tapina seba, monitoringis, carcoul sa traga, sa chete, da, tunca sa așa, mi-a ghicat sa arătoare pe el, ca chete, bulak ide, da, moraga sa, Setko Taram, imartul lui Tudor, carcoul sa centuis, pirada, gaugebari, iar imitoro, raga sa imis magura, trobi, picrotim, mazelu, raga sa, coeana si ios, canuitare, vadis, Zelvadian, da, ramoklevadian, moklevadian, efectul gatului, pierichite, scola, pierichite, scola, ketept, ideea, am căla resurse, scola, scola, proiect, ce, ghivei, ca nahlebi, gzebi, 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 nahleba, ikneva, tu, ahali, și nu bebi, sa se tocat, reconstrucția, da, și nu bebi, și nu bebi, da, gzebi, se vam, alta, mi-a pustia. Tidi malo, ca hazali, în optimistul, iar ga mogu vedea sa obari, nu, i se vi kavar, sada su, nu sa hlebom, tu, tu, nu-mi he dosta. Nu, varu, nu-mi he dosta, sa hlebom, tu, valde, buleba, sa orte, sa jo, Zalian Martivi, asetul cu tama, ze telbisoplius, sa ascult cu el, mușa obenda și sa zlibeliari, am văzut. Odelebiar, sa ascult cu el, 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 sa ascult cu